ქრისტი, შენთვის მოვამზადე 9 ტიქტოკერი და ამ 9 ტიქტოკერიდან ჩავიფიქრე ერთ-ერთი და ახლა შენ უნდა გამოიცნო ვინ ჩავიფიქრე. ოღონდ გაქვს სულ რაღაც 4 კითხვა, ქრისტი. და მანამდე მინდა რომ ხალხმა დაწეროს კომენტარებში ვინ არის თქვენი საყვარელი ტიქტოკერი. ჩვენს გარდა, რა თქმა უნდა, ჩვენს გარდა. ტიქტოკერი, რომელიც შენ ჩაიფიქრე. გოგოა? არა, გოგო არ არის ქრისტი ტიქტოკერი, რომელიც მე ჩავიფიქრე. ვინ გამორიცხე? ელენიკო ფოქსი, თიკა საზინა და ლიკა ბაბუა. ტიქტოკერი, რომელიც შენ ჩაიფიქრე. ტექნიკაზე იღებს ვიდეოებს? არა, ქრისტი, ტექნიკაზე არ იღებს ეგ ადამიანი ვიდეოებს. კაი, ორი ტიქტოკერიც გამოვრიცხეთ. და ჩვენი თავი გამორიცხე, ქრისტი, ჩვენც ხო ვიღებთ ტექნიკაზე. არა, სამი გამორიცხე. ანუ სამი გამორიცხე, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. შემეშალა, მადლობა რომ შემახსენე. დაგვრჩა ვინ? მანდრენი დაგვრჩა, გუგა დაგვრჩა და ნიკა დაგვრჩა. და შენ დაგრჩა რამდენი კითხვა? ერთი კითხვა. ერთი კითხვა, ქრისტი, და ერთ კითხვაში უნდა გამოიცნო ვინ ჩავიფიქრე. ტიქტოკერი, რომელიც შენ ჩაიფიქრე. გამომყევი აჭარაში ხო არ მონაწილეობს? მონაწილეობს ქრისტი და გამოიცანი. ვინ არის, აბა მითხარი? გუგა. მართალი ხარ ქრისტი და შენ გამოიცანი ტიქტოკერი, რომელიც მე ჩავიფიქრე. მე კიდე გუგას მინდა ვუსურვო რაღაცა წარმატებები. ვსო, ეგ არის ქრისტი, ყოჩაღი ხარ, გაიმარჯვე. ესე მე არ მინდა რამე საჩუქარი? კოშკები ქრისტი, 4 კოშკი შენია.